თბილისის საქალაქო სასამართლო კონტროლის პალატის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებს 2.383.017 ლარის ჯარიმა დააკისრა. კონტროლის პალატამ ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტების სამართალ დამღობა ცნო. როგორც პალატის განცხადებაშია ნათქვამი, შეფასე მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაიქირავა 4.76.014.000 ლარის სარემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე პარტებში. შეფასე მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება სასამართლომ უკანონო შემოწირულობა ცნო. ქართული ოცნების ადვოკატები საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და 48 საათის ვადაში სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. სამართლომ დადგენილად მიიჩნია ისეთი ფაქტები, რომლებიც მას თავად არ გამოუკლევია. არამედ დაეყნო სხვა სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის მხარეებს ნაწილი დაჯარიმებული პირებისა საერთოდ არ წარმოადგენდა. ეს არის სამართლის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური პრინციპის დარღვევა. პოლიტიკურ პარტიებს არ აქვთ ასეთი ფულადი სახსრები. აქედან გამომდინარე, დაედება მათ ანგარიშებს ალბათ ყადაღა. ატარდა ესე ვთქვა სარემონტო სამუშაოები, როგორც თავად აღნიშნავენ და ჩვენ ამ კოალიციას შეუერთდით. ჯერჯერობით არაოფიციალურად, მაგრამ შეერთებულები ვართ, თქმა უნდა. მაისის თვეში ეს რაღაც წარმოუდგენელი ცინიზმია, ეს არის აბსურდის თეატრი. რა თქმა უნდა, დაყადაღდება ჩვენი ანგარიშები, კი ბატონო, დაყადაღდეს. მე ვიღებ, არ გვექნება ოფისები, მიაცის ქვეშ ჩავატარებ შეკრებებს.